Ես ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ჩანს არ ცხოვრობ თქვენი ყველა ახალგაზრდებმა, ამიტომ დიდი მადლობა ქრისტიან დემოკრატებს, რომ გვაძლევს ამის შანსს, რომ ვიცხოვროთ ესე უფრო ახალგაზრდები კარგ დროს ვატარებთ და უფრო ერთობით და ესე საფულო უფრო საინტერესო გამოვა ჩვენთვის. უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა ის, რომ ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები ყოველ გაფხულს ვატარებთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების მიზნით სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებს. დღეს ვიმყოფებით ქობულეთში, სადაც 50-მდე ახალგაზრდა მონაწილეობას იღებს მაგიდის ჩოგბურთში. ძალიან მნიშვნელოვანია ანალოგიური ღონისძიების ორგანიზება იმისათვის, რომ ახალგაზრდებმა იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით.